საქართველოს საბანკო ასოციაციის უსაფრთხოების დეპარტამენტის კოორდინატორი ინგა ქარჩავა შემოგვიერთდება ხა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქაბატონო ინგა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ დღეს გააცილეთ განცხადება იმ საშიშ ტენდენციაზე, რომელიც საკმაოდ აქტუალურია ბოლო დროს, კიბერთაღლითობაზე. ნამდვილად არ მეგულება უკვე ადამიანი, რომელიც დარჩენილი იყოს იმ რაღაც გაურკვეველი SMS-ების გარეშე, რომლებიც ამანათის მიღებაზე არის, მეც კი მიმიღია რამდენჯერმე ესეთი SMS გზავნილი. აი, მოდით პირველ რიგში მოსახლეობას რო უთხრათ ამ საშიშრობის შესახებ, რა საშიშრობა შეიცავს ის, რა ეტაპიდან იწყება სიფრთხილის გამოჩენა და რა ეტაპზე აღარ აქვს მას აზრი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა ამ საკითხის გაშუქებისთვის და დაინტერესებისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ რამე განსაკუთრებულ შემთხვევასთან არ გვაქვს შეხება. მსგავსი თაღლითური შეტყობინებები მუდმივად არის, მუდმივად იღებენ მოხარებლები. თუ ადრე ელფოსტაზე იღებდნენ შეტყობინებას, უკანასკნელ პერიოდში რამდენიმე თვეა ეს შემთხვევები გახშირებულია SMS სახით. ამ შემთხვევაში სცენარი არის ტიპური. იმ შეტყობინებებს, რომელიც უკანასკნელ პერიოდში გავრცელდა, და არის საფოსტო გზავნილი სცენარი გავრცელებული, რომელიც მსგავს შეტყობინებას შეიცავს. შესაძლოა სატრანსპორტო კომპანიის სახელით ან საფოსტო გადამზიდავი სახელით მიიღოს მოხარებულმა შეტყობინება, სადაც წერია, რომ მის სახელზე არის გამოგზავნილი ამანათი და ამ ამანათის მისაღებად ან დასადასტურებლად, რომ ნამდვილად მის სახელზე არის და მისთვის ეს ამანათი გამოგზავნილი, მოუწოდებენ შეტყობინებაში არსებულ მავნებ მულზე გადასვლისკენ და შემდეგ უკვე ითხოვენ გარკვეულ პერსონალურ ინფორმაციას. შესაძლოა ეს იყოს მისამართი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არის ან ინტერნეტბანკის მონაცემები, მოხარებელი პაროლი, ან ასევე შესაძლოა იყოს საბარათე მონაცემების შეყვანით მოწოდება. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ მსგავსი ტიპის შეტყობინებებს არათუ მავნებულზე გადასვლა არ უნდა მოახდინოს მოხარებელმა, მსგავსი ტიპის შეტყობინები უნდა ვუგულებელყოთ. ზოგადი კარგი ქცევა და პრაქტიკა და პრევენციული ქმედება არის არავითარ შემთხვევაში მესამე მხარის მოწოდებას არ მიუყვეთ. შესაძლოა ეს იყოს, ვთქვა, დროში შეზღუდულად, რომ აუცილებლად უნდა შეხვედრით თქვენს ანგარიშზე და დაადასტუროთ განახორციელოთ გარკვეული ქმედება. ხშირ შემთხვევაში ეს არის კონფიდენციალური, ფინანსური, პერსონალური თუ საბარათე მონაცემების გაზიარება. ეხლა რა ხდება, თუ მომხმარებელმა მაინც არ მიაქცია ყურადღება და არ გაითვალის ეს პრევენციული წვდომა? დიახ, შესაძლოა თქვათ, მისთვის კარგად ნასტობი კომპანიები და კიბერთაღლითები ხშირად ამ ხერხს მიმართავენ და ჩვენთვის კარგად ცნობილი ორგანიზაციის სახელი შესაძლოა გამოაგზავნონ მსგავსი შეტყობინებები. თუ კი შეცდა მომხმარებელი, გადავიდა მავნებ მულზე და აქვე უნდა ვახსენოთ, რომ თუ მავნებ მულზე გადავალთ, ეს არის იმის საშიშროება, რომ თქვათ, ან მავნე კოდიან ვირუსი შემოვიტანოთ ჩვენ მოწყობილობაში, ამიტომ კარგი ქცევა არის, რომ არ დავაჭიროთ მავნებ მულს. თუ კი მაინც მოტყუდა მომხმარებელი, თქვათ, გაუთვითნო ერებლად დაღლილობის გამო თუ სხვა მიზეზით და მაინც გადავიდა ბმულზე და შეიყვანა ეს კონფიდენციალური ინფორმაცია, შესაძლოა ეს იყოს ინტერნეტბანკში შესასვლელი მონაცემები, მომხმარებელი პაროლი და ერთჯერადი კოდი. აქვე უნდა აღნიშნოთ ამ ეს მონაცემები მომხმარებელს შეყავს ხშირად ყალბ ვებ გვერდზე, სადაც ეს მონაცემები კიბერთაღლისთვის არის ხილული. ეს ყალბი, ამ ყალბი გვერდების გარჩევა როგორ ხდება? ქაბატონინგა, არსებობს რაიმე ოქროს სტანდარტად წესი, რომელიც უნდა იცოდეს მომხმარებელმა და მათ შორის მაყურებელმა, რომელიც გვის და გვიყურებს? დიახ, აქაც საღი გონებით უნდა მივიმოქმედოთ და ლოგიკით, ანუ დასახელებას უნდა მივაქციოთ ყურადღება და სამწუხაროდ თითქმის არავინ აქცევს ყურადღებას რა დასახელებით არის. და ასევე თუ ვებგვერდი ყალბია, ის თქვა დინამიური არ არის, ტექსტი არის, თქვა არასწორი ქართულით წერია, ესე ვთქვა, ხო? ფონტი არ ემთხოვა და ასე შემდეგ. ანუ ბევრი განმასხვავებელი ნიშანია, რომელიც ესე შეიძლება ერთი შეხედვით არ იყოს ხილული. თუ ვთქვათ, ეჭვი გაუჩნდა მომხმარებელს, რომ თაღლითურ ვებგვერდზე ან ყალბ ვებგვერდზე შეიყვანა ინტერნეტბანკის მონაცემები, მომხმარებელი იქნება თუ პაროლი, აუცილებლად იმ წამსვე უნდა გამოცვალოს პაროლი და უკავშირდეს ბანკს, განაცხადოს სავარაუდო თაღლითურ ვებგვერდზე ამ მონაცემების გაზიარების თაობაზე. თუ კი მომხმარებელმა თაღლითურ ან ყალბ ვებგვერდზე შეიყვანა საბარათე მონაცემები და საბარათე მონაცემებში ჩვენ გულისხმობთ ბარათის სრული ნომერი, ბარათის მოქმედების ვადას და ასევე ბარათის ვერიფიკაციის, ბარათის ნამდვილობის ვერიფიკაციის სამნიშნა კოდს, რომელიც ბარათის ან უკანახან წინამხარზე არის დატანილი. ამ შემთხვევაში უმალვე დაბლოკოს ეს ბარათი. ბარათის დაბლოკვა შესაძლებელია როგორც
მოხდეთ ბანკის აპლიკაციით, ასევე ინტერნეტ ბანკის შესვლით. Თუ ეს ორი არხი იმ მომენტისთვის მომხმარებლის მიუწვდომელია გარკვეული მიზეზების გამო, უნდა დაუკავშირდეს ამ საბარათო მონაცემების გამომშვე ფინანსურ ინსტიტუტს, თავის მომსახურე კომერციულ ბანკს და დაბლოკოს ეს ბარათი. ასევე მნიშვნელოვანია გარდა ვთქვათ, ეს არის რეაქტიული ქცევები, მას შემდეგ რაც ჩვენ აღმოვაჩინეთ, ან ეჭვი გვაქვს, რომ ეს მონაცემები გავაზიარეთ ყალბ ვებგვერდზე და ვიმოქმედოთ თქვათ ბარათის დაბლოკვით თუ პაროლის გამოცვლით. ასევე პრევენციულად გვინდა ერთი რჩევა გაგიზიაროთ, რომ იმ ანგარიშზე, სადაც აქვს მომხმარებელს დამზადებული ბარათი და ამ ბარათს სისტემატიურად იყედებს ონლაინ შესყიდვებისთვის, იქნება ეს ქართულ საიტებზე თუ უცხოურ საიტებზე, განვათავსოთ მხოლოდ მცირე ოდენობის თანხა, რომელიც საჭიროა კონკრეტული ნივთის ან მომსახურების ონლაინ შესაძენად, ან ყოველდღიური საჭიროებისთვის. არასდროს არცერთ შემთხვევაში ჩვენი დანაზოგი ხელფასი სრულად არ დავტოვოთ ამ ანგარიშზე. სწორედ იმ შემთხვევის გასათვალისწინებლად, რომ თუ ვთქვა ჩვენ გაუფრთხილებლობით ან უბრალოდ ყურადღების არ მიქცევით, ხომ? და გონია, რომ ლეგიტიმური ვებგვერდია სინამდვილეში ყალბებგვერდზე გვაქვს, ყალბებგვერდზე შევიყვანეთ ეს მონაცემები, თუ კი შევიყვანეთ, მომხმარების დანაკარგი იქნება ის მცირე ოდენობის თანხა, რაც ექნება ბარათზე განთავსებული. მსხვილი თანხა, დანაზოგი და ჩვენი დაგროვებული თანხა განვათავსოთ ისეთ ანგარიშზე, რომელზეც არ გვექნება ბარათი მიბმული. მსგავსი ანგარიში არის მაგალითისთვის მოთხოვნამდე ანგარიში, რომელსაც ასევე სარგებელია რიცხება. და იმის მიხედვით, თუ რა საჭიროება გაქვთ და რა ნივთის შეძენის აუცილებლობა გაქვთ, იმის მიხედვით შესაბამის ოდენობის თანხას გადაიტანეთ. ასევე კარგი ქცევა არის თუ ონლაინ შესყიდვებისთვის კონკრეტულად ერთი ბარათი გვექნება გამოყოფილი და ამ ბარათზე განვათავსებთ თანხას იმის მიხედვით, თუ როდის დავაპირებთ ჩვენ ონლაინ ტრანზაქციის განხორციელებას ან ონლაინ ნივთის შეძენას. რომ შევაჯამოთ ერთგვარად ჩვენი საუბარი იმისთვის, რომ არ მოუხდეთ, არ გავხდეთ კიბერ თაღლითების მსხვერპლი, უმჯობესია ყველა საეჭო შეტყობინება, რომელიც არ უკავშირდება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას, უბრალოდ დავტოვოთ რეაგირების გარეშე და არ გადავიდეთ საეჭო ბმულებზე, რომ მაქსიმალურად იყოს დაზღვეული ყველანაირი შემდგომი დისკომფორტისგან. დიდი მადლობა საქართველოს საბანკო ასოციაციას. დიახ, დასრულეთ და დავასრულოთ საუბარი. დია, თქვენ აბსოლუტურად სწორი ბრძანდებით და ესეთ ერთგვარი შეჯამება გააკეთეთ ამ საკმაოდ მარტივი წესის, მარტივი პრევენციული წესის, რომლითაც შეუძლია იხელმძღვანელოს ნებისმიერ ადამიანს ასაკის მიუხედავად და ამისთვის არ არის გარკვეული განსაკუთრებული ტექნიკური ცოდნა თუ განათლება. პრევენციულად მესამე მხარის მოწოდებას, გარკვეული კონფიდენციალური ინფორმაციის გაზიარებას უბრალოდ მარტივად არ უნდა მიუყვეთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. საქართველოს საბანკო ასოციაციის კიბერუსაფრთხოების მიმართულების კოორდინატორი ინგა ქარჩავა პასუხობდა ჩვენს კითხვებს.